ცხოვრება ფუთია შემგარი წამისა დრო ისე გარბის რომ ვერ ვასწრებთ რაც გვინდა თითქოს გვიყვარდება ხანაც შეგძულდება თითქოს დაუცინივართ ხანაც გვებრალება ცხოვრება ულები დინარის წყალია ცხოვრება წუთების მრავალი წამია ცხოვრება ზოგისთვის უბრალოდ ფარსია ის ხომ ღმერთისგან მოწებულ არის ნიშნავს მინდა რომ ვიცოცხლო მინდა რომ შევიგრძნო თუნდაც რომ ვიდარდო ანდაც რომ ვიდარჯო ცხოვრება სცენაზე დადგმული დრამა ანდაც კომედია ამ დროის ფლანგვაა კიდევ სიყვარულის ულები ზღვაცა ალბათ ეს ცხოვრება მრავალი დრამაა ცხოვრება წუთია შემდგარი წამისგან დრო ისე გარბის რომ ვერ ვასწრებ რაც გვინდა თითქოს მიყვარდება ანდაც შეძულდება თუ შეძულდება ესეც ხო დრამაა